ჩვენ ყველანი ერთად ვართ მოტივირებული და მოუწოდებთ მთელ საზოგადოებას. დავიცვათ, უზენაესი ღირებულება, უზენაესი საკანონმდებლო აქტი, საქართველოს კონსტიტუცია, მიუცეთ ხალხს უფლება, რომ თვითონ აირჩიოს საქართველოს პრეზიდენტი და ამ დემოკრატიულ პროცესს მუჩავშლით და ამავდროულად პროპორციული სიით, როდესაც ხდება არჩევნები, ნუ გვევაჭრება ხელისუფლება, რომ ნუ გაიტაცებს შემდგომ ყველა იმ ხმებს, რომელსაც მიიღებენ ის პარტიები, რომლებიც აღარ მოხვდებიან პარლამენტში. ყველას ვთხოვთ, სოლიდარული ვიყოთ ამ პროცესთან დაკავშირებით და დავიცვათ ყველაზე უზენაესი ღირებულება, ადამიანის სიტყვის თავისუფლება, ადამიანის არჩევანი და დავიცვათ საქართველოს კონსტიტუცია.